4 დეკემბერს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანებას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის სიონის საპატრიარქო ტაძარში საღვთო ლიტურგია აღევლინა. სადღესასწაულო წირვა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომაღასრულა. თანამსახურებდნენ სხალთელი მთავარ ეპისკოპოსის პირიდონი, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ მრავალ დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა. ღვთისმთავარმა ტაძარში შეკრებილებს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მილოცვა გადასცა. საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ ქადაგებაში დღესასწაულის მნიშვნელობაზე ისაუბრა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო, ძმანო და დანო, გილოცავთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დიდებულ დღესასწაულს. გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ბოლოცვას და ლოცვაკურთხევას. დღეს, როდესაც ამ დღეს ზეიმობთ, გვახსენდება წმინდა დავითს წინასწარმეტყველის სიტყვები: ერთი ვითხოვე უფლისაგან, ესევე ვითხოვო, დამკვიდრება ჩემ და სახსა უფლისასა, ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა. ხილვად ჩემ და შვენიერება უფლისა და მოხილვად ტაძარი მისი. აი, ტაძარი არის განსაკუთრებული ადგილი ქრისტიანისთვის, ყოველი ქრისტიანისთვის, და ამას მოწმობს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ცხოვრებაც. სანამ ყოვლადწმინდა ქალწული დედა ღვთისა გახდებოდა, იგი ტაძარში უნდა მიეყვანათ. და რისთვის იყო ეს საჭირო? იმისთვის, რომ განსაკუთრებულად მომზადებულიყო იმ დიადი მისიისთვის, რომელიც მას წინ ელოდა და მასთან ერთად თელს კაცობრიობას ელოდა. და აი, სწორედ ტაძრიდან გამოვიდა იგი, ვინც შემდგომ გახდა დედა ღვთისა, უპატიოსნესი ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთაესი სერაფიმთასა, მთელი კაცობრიობის დედა და მეუღლე. და ის, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ტაძარში იზრდებოდა და იქ ხდებოდა მისი მომზადება, მიგვანიშნებს დღეს იმაზე, რომ ყოველი ჩვენგანიც, ვისაც სურს, რომ გახდეს სულიწმინდის მიმღები, ისევე უნდა შევიდეს უფლის ტაძარში, როგორც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი შევიდა. ყოვლადწმინდა ქალწული საფეხურებით ადიოდა ტაძარში. და ეს მისი ასეთი თანდათანობითი აღმასვლა არის იმ სულიერი აღმასვლის წინასახე, რომელიც ყოველმა ჩვენგანმა უნდა განახორციელოს მას შემდეგ, რაც შევა უფლის ტაძარში, მოინათლება და გახდება ქრისტეს ეკლესიის ცხოვრების მონაწილე და ეკლესიის წევრი. მაგრამ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი არამხოლოდ ამ საფეხურებით ავიდა ტაძარში, არამედ ტაძარში შესვლის შემდეგ იგი შედის ტაძრის ყველაზე დაფარულ და საიდუმლო ადგილას, მის წმიდათა წმიდაში. ესეც არის წინასახე ადამიანის მიერ თავისი სულის სიღრმეში შესვლისა, რაც ასე აუცილებელია ჩვენი სულიერი ცხოვრებისთვის, იმიტომ რომ სწორედ ჩვენი გულის სიღრმეში, ჩვენი სულის წმიდათა წმიდაში უნდა მოხდეს ღმერთთან შეხვედრა. აქედან იწყება ადამიანის განსულიერება, აქედან იწყება სულიწმიდის მადლის მოხვეჭა. აი, დღევანდელ დღესასწაულს შეიძლება ითქვას, რომ აქვს კიდევ ერთი წინასახე,
ვინაიდან ყოვლადწმინდა ქალწული მისი მშობლების მიერ შეწირული იყო ეკლესიისთვის. აი მისი ამ გზის დასაწყისში იყო თავგანწირვა და მსხვერპლი. და ეს ნიშნავს, რომ ყოველი ადამიანის სულიერი ცხოვრების დასაწყისში უნდა იყოს თავგანწირვა და დღევანდელი დღესასწაულიც ჩვენ მოგვიწოდებს თავგანწირვისკენ და თავგანწირული მსახურებისკენ. მე მინდა დღეს თქვენთან ერთად განსაკუთრებით მიულოცო ეს დიდებული დღესასწაული სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს, რამე თუ მან მთელი თავისი ცხოვრება და მოღვაწეობა მიუძღვნა ქართველი ხალხის ტაძარში მოყვანას. და ჩვენ მადლობთ უფალს, რომ იგი დღესაც გვაძლევს ეკლესიის სიყვარულის და თავგანწირული მსახურების დიდ მაგალითს. კიდევ ერთხელ გილოცავთ ტაძრად მიყვანების დიდებულ დღესასწაულს. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ლოცვები ყოფილ იყოს ყოველ ჩვენგანთან, ჩვენს ოჯახებთან, ჩვენს სამშობლოსთან, რომ ჯეროვნად შევძლოთ ქრისტიანული ცხოვრების ძალიან ძნელი, მაგრამ სიხარულით და დიდი სინათლით აღსავსე გზით სიარული. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი. ტაძარში შეკრებილი სასულიერო და საერო პირები სრულიად საქართველოს დღესასწაულს ულოცავდნენ. მოგეხსენება, დღეს საქართველოს სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დღესასწაულს. ამ დღესასწაულის შესახებ ვიცი ჩვენ წმინდა გარდამოცემიდან, რომლის თანახმადაც ყოვლადწმინდა ქალწული შევიდა ძველი აღთქმის ტაძრის წმინდათა წმინდაში, ანუ იმ ნაწილში, სადაც შესვლა არ შეეძლოთ არავის გარდა ღვთისმთავრისა. ისი წელიწადში ერთხელ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წმინდათა წმინდაში შესვლა მოასწავებდა სასუფევლის გახსნას, რომელსაც აღასრულებდა მისგან განკაცებული ძე. ეს დღესასწაული განსაკუთრებით სასიხარულოა ჩვენთვის, ვინაიდან მოგეხსენება თქვენ, რომ საქართველო ეს არის წირღდომილი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა დაგიცვათ და დაგიფაროთ, დაიცვას და დაიფაროს ჩვენი ოჯახები, ჩვენი ქვეყანა და სრულიად სოფლიო. ამინ. მინდა მიულოცო ჩვენს ძვირფას პატრიარქს, სამღვდელოებას, ჩემს საქართველოს. ღვთისმშობელი მფარველია განსაკუთრებით ჩემი საქართველოსი და მინდა რომ მშვიდობა იყოს, სიხარული იყოს ყველა ოჯახში. ყველას ვულოცავ დღევანდელ დღეს, რავას დაესწერ პატრიარქსაც ვულოცავ. მინდა რომ მთელ საქართველოს უსურო მშვიდობა, ჯანმრთელობა და ბედნიერება. ჩვენ ემიგრანტები ვართ, ეხლა უბრალოდ მოგვიწია საქართველოში ყოფნა და რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით მოვედით ტაძარში და დავესწარით წირვას, რომ პატარაც ვაზიაროთ. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დღეს. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ჩვენ ბავშვებიც მოვიყვანეთ საზიარებლად სკოლიდან და რა ვიცი, მთელ საქართველოს ვულოცავ ამ წმინდა დღესასწაულს. ყველა მართლმადიდებელს გილოცავთ ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დღესასწაულს. განსაკუთრებით ვულოცავ ჩვენს პატრიარქს და მეუფე შიოს. ყველას მფარველი ყოფილიყოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანება ერთ-ერთი საუფლო დღესასწაულია ქვეყნის მასშტაბით არსებულ ყველა მოქმედ ტაძარში, სადღესასწაულო წირვა აღევლინა.